იცი რას ვიძახი, წეღანაც იძახდნენ რა. ჩემი ხალხი რა, პროსტა რა გემატებათ ამ სიბოროტით, რა გემატებათ? მე სამსახური უნდა დავიწყო და შეიძლება ლაივში აღარც გამოვიდე. მე ჩემ ჩვეულ ცხოვრებას უნდა დავუბრუნდე, ჩვეულებრივ აი დღეს ხო დაინახე. ვიყავი იქ, სადაც ვმუშაობდი, თანამშრომლები ვინახვდი. მენატრება უკვე ჩემი ძველი ცხოვრება, მართლა ვიძახი. სიმღერა ცეკვა გასაგებია შეკვეთები და ეს, მაგრამ მე მართლა ვაპირებ, რომ დავუბრუნდე ჩემ ძველ ცხოვრებას და დავიწყო სამსახური და ისევ ის ქეთი გავხდები, რაც ვიყავი ადრე. არავისზე მეტი, არავისზე ნაკლები. მე ჩვეულებრივ შრომა კარგად იცით რომ მეხერხება, ყველაფერი მეხერხება, პირიქით, მშვიდი ცხოვრება მინდა, სულიერი სიმშვიდე მინდა, არავის აღარც ვეჯიბრები, არც უჯოკრი და არაფერი. მე ძალიან კარგია რომ გავალ და დავისვენებ. მართლა დავისვენებ ხალხო. მართლა. რაღაც ან კონსულტანტად გავალ, ან დიასახლისად გავალ, ან რაღაცას ვიშოვე. გაიხარეთ, მადლობა ყველას მეგობრებო. უღრმესი მადლობა სულ ყველას. არა, არ ვთხოვლობ, აი რამესა ვთხოვლობ. მე ვზივარ და გესაუბრებით. აი ვინმეს გეუბნებით ან დამირიცხეთ ან რაღაცა მეთქი, მე თქვენ გესაუბრებით ეხლა. მე არავის არც აქ გთხოვთ ის დამირწყით, ეს დამირწყით. ვჯდები წყნარად. იურისტად იმუშავეო. მადლობა. გაიხარეთ, უღრმესი მადლობა ყველას. მე ჩემთვის ვარ, ხო ხედავთ არა, მე არაფერს არ გთხოვთ. მე ვესაუბრები ჩემს ფანებს. ვესიყვარულები და ვეფერები. გიო, მერე დამირეკეთ რა. მადლობა ხალხო, გაიხარეთ. არა გინეცო, მე მაგერზე ჩვეული არა ვარ და თქვენ თუ დაჩვეულები ხართ, თქვენ გააკეთეთ ეგ ყველაფერი. მე წესიერ ცხოვრებაზე ვარ მიჩვეული, წესიერ ოჯახში ვარ გაზრდილი. პატიოსანი დედა მყავს, პატიოსანი ძმა მყავს, კარგი ხალხის გვერდზე ვარ გაზრდილი და მე ასეთ ცხოვრებას დაჩვეული არა ვარ. მე ვაგრძელებ ჩვეულებრივ მართლმადიდებლურად წესიერ ცხოვრებას. ნამდვილი, რასაც აქ ქვია ქალის მოკრძალება, პატიოსნება, ოჯახის დიასახლისობა და ასე შემდეგ. არა ვარ მე ასეთ ცხოვრებას დაჩვეული და არც მაინტერესებს ეგენი. არა, ეს ჩემი ლაივია და მე რატო უნდა წავიდე აქედან შემოტკბილებო? თქვენ უნდა წახვიდეთ ჩემგან, იმიტომ აქ ჩემი ხალხი ზის, ვისაც უყვარს ჩემი ლაივი და ისინი მეფერებიან და მესიყვარულებიან და ეხლა ვისაც ჩემი ყურება არ გინდათ, გადაბრძანდით, ხო არის გვერდზე ლაივები, სტრიმერები სხვები ხო არიან? მიბრძანდით და უყურეთ იმათ გენაცვალე. მე ხო თქვენ არ გავალდებულებთო ჩემთან იყავით და მიყურეთ მეთქი. თუმცა ეგ აღიარეთ წოუ ჩემოთ ვერც თქვენ ასწლებთ. მე რო არ დამინახოთ უკვე ცუდად ახდებით. ჰეითერებო აღიარეთ რო გიყვარვართ. და პროსტა რეიტინგის გამო და პიარის გამო აკეთებთ ასეთ რაღაცეებს, თორე თქვენ მე რა დაგიშავეთ პირდაპირ აღიარეთ. არაპრუბრალოდ არ მოგწონთ რომ მე რეიტინგში მაღლა ვდგევარ. ეგ არის მეტი არაფერი. არ მინდა თქვენი რეიტინგი, არ მინდა, არა. წაიღეთ თქვენ, წაიღეთ. მე მექნება ჩემი სამსახური და ჩემი ცხოვრება მალე ჩვეულებრივ რეჟიმში. ისევ თქვენ გაგლიჯეთ ეგ ყველაფერი, თქვენ დაჭამეთ ერთმანეთი, მე უნდა ვიყო საერთოდ ყველაფრისგან დასვენებული და დამშვიდებული, რომ წყნარად ვცხოვრობდე ნორმალურ დონეზე. აა, ხო, სამი დოზა. ახ, მადლობა, გულები გასტამეთ.